ფარმაცევტულ ბაზარის ზუსტადაც რომ ფასების ესეთი მაღალი ზღვარი განსაზღვრული იყო იმით, რომ თავის დროზე სახელმწიფომ შეზღუდა დაბალფასიანი მედიკამენტების არსებობა ბაზარზე. ანუ თურქული ანალოგები არ იყო ხელმისაწვდომი ქართული ბაზრისთვის. შესაბამისად, ეს იყო უხეში ჩარევა, როდესაც თავის დროზე ეს შეზღუდეს, კონკურენცია შეზღუდეს და როდესაც ეს შეზღუდვა მოიხსნა და დაბალფასიანი წამლები შემოვიდა ბაზარზე, ხომ? აი ამ კონკურენციამ და სხვადასხვა ანალოგების არსებობამ უკვე განსაზღვრა შედარებით დაბალი ფასი. ფარმაცევტული ბაზარი სასურსათო ბაზრიდან განსხვავებულია, ხო? ფარმაცევტულ ბაზარში თუ შეამცირა და უშაცნევის აპარატების ან შაქრის აპარატების ან ისეთი ქუსის სხვა დაავადებების წამლების ჩამონათვალი, რომელიც ძალიან იყო ხელოვნურად გაზრდილი და დაიყვანდა მოიყვანა ნორმაში, ეს კარგია, მაგრამ ახლა ამ წამლებს სვავს გარკვეული კატეგორია, ხო, და შვება. რა რა სურსათი ახლა რა პულს ყველა ჭამს, ციციბურას ყველა მიირთმევს და ესე შემდეგ. ცოტა აი ნონსენსი ხდებოდა ამ კუთხით რა, ეგონათ, ნუ რომ მაგრამ საბოლოოდ მიხვდნენ, რომ არაფერი გამოვიდოდა და შეცხვებოდნენ საზოგადოების წინაშე. კიდევ ერთი არგუმენტი, რითაც მთავრობა სასურსათო ფასების რეგულირების მცდელობას ამართლებდა, პანდემიისას ძირითადი მოხმარების რამდენიმე იმპორტირებულ პროდუქტზე ფასების დაზღვევა. მაშინ იმპორტიორებს ხარჯის ნაწილი ბიუჯეტიდან დაუსუბსიდირეს. მიუხედავად ამისა, ეკონომისტების მტკიცებით, ამან არ იმუშავა. პანდემიის დროს იყო კი, რა თქმა უნდა, რაღაც სუბსიდირება გამოყვეს 8-9 პროდუქცია, რომ არ გაძვირებულიყო, მაგრამ ფასი ფაქტობრივად არ უმუშავია. არ უმუშავია პურის ქვილთან დაკავშირებით, პურის ფასთან დაკავშირებით. ამბლა და იყო ამაზე ბევრი კრიტიკული შენიშვნა. ხო, და ეხლა თუ ვინმე იმის თქმა უნდა, რომ აი მაშინ ესე მოხდა და დაიკლო ფასები, ან არ გაზრდილა, თუ სუბსიდიას აძლევ, რა თქმა უნდა, არ უნდა გაიზარდოს, მაგრამ ეხლა ის მიდგომა, რომ ყველა იმპორტიორს ახლა სუბსიდიები ურიგოს, თალობა და ამის ფასზე დაწიოს, ეს ღირებულება ეს არის ნონსენსი.